მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გვიღებთ ისევ და ისევ შავ პანდას სერიას ვაგრძელებთ, მოკლედ და როგორც წინა ეპიზოდში სერიაში ნახეთ, რა ეპიზოდში სერიაში ნახეთ, ალყაში მოგვაქციეს იმეიმა. აგე იმ იმეიმა, ხო, კიდე რაღაცები დაემატა ამ იმას. აგე ხის ღობე და რაღაც ქალაქი დაემატა, ანუ ქალაქთან მისასვლელი გზა და ძალიან შორია ქალაქთან მისასვლელი გზა, მოკლედ და ვაგრძელებთ, მოკლედ. და მერტყა. კაი, დავიწყოთ. ხა გავაგრძელოთ. ო, აუ, დექი გავიღვიძე. შვილო, კარგად გეწინა. კი, მაგრამ რა ხდება აქ? აი, ტიტო, რამდენები არის? რამენაირად უნდა გავიქცეთ. რა იცი ეს მოვანგრიო ჩემი. ო, აი მეცები, კაი. მოვანგრიოთ ეს. ზო, ეხლა თუ გავეტევით, კაი, არა არ ვეტევით, ვერ ვეტევით. უნდა გავიდეთ ეხა. შვილო, სად მიდიხარ? მაცა, რამენაირად უნდა გავიპარო. თუ თქვენ ფრთხილად იყავით აქ. ვახ, ფრთხილად, ფრთხილად. ცხენს უნდა მოვა. ვახ, ჩემი. ვახ, ვახ, ფრთხილად. ვერ შემამჩნია, რამენაირად უნდა გავიპაროთ. ფრთხილად, ფრთხილად, ესე, ფრთხილად. ვახ, აქ არის. კატო, ვახ, და მე ხა? მეგობრებო, ცხენი მომიკლეს, ძალიან ცუდი ამბავი მაქვს. ცხენი მომიკლეს და მეც დამჭრეს. ვახ. აქ მივიდეთ ეს რაც ისა. ვახ, ჩემი ცხენი მომიკლეს. ვახ, ჩემი ცხენი. და მერე ფეხში დამჭრეს მე. კრივი წამაყარის. ამ ბანდას რო უთხრა არ დამეხმარებია ნეტა? ეს იმაზე მაგარი ბანდა არ არის? თუ არა? ორი წუთი. ხო. აქ მივიდეთ, იარაღი მაინც გვაქვს ჩვენ. თუ არ დაგვეხმარებიან. აუ, ამ იარაღს ვერ მაჩუქებ, ძალიან ცუდად ვარ. რა გჭირ ჭვილო? რა ვიცი, ბანდამ გაგვიგდო ერთმა წითელმა ბანდამ. იარაღს ვერ მაჩუქებთ? არა, არა, ვერ გაჩუქებთ. რა ვქნათ ეხა? ეხა რა ვქნათ? შენც ვერა? რავი, მე შემიძლია ერთადერთი რა მებრუნი მოგცეთ. მეც მაღაზიის მადლობელი ვიქნები თუ მომცემთ. აი. ვახ, მოვედით. არა პრობლემა ბრუნი, ესაა რომელია ყველაზე მაგარი? ეგ შავია, აშკარად ყველაზე მაგარი. რა ვიცი, ავიღოთ, მაგრამ მარტო ესაა გაქვთ. სხვა არა გაქვთ. კაი, ავიღოთ ეს, მოდი. ხო, მაგრამ ეს ჩავიცვათ. უფრო გთხოვთ რა, მერე ორ მაგს გადაგიხდით თუ მომცემთ ერთ იმაზე. რავი, შვილო. არ შეიძლება მოცემა. ორ მაგს გადაგიხდით, არ ლიმონკები მაინც მომეცით ცოტა. კაი, ლიმონკებს მოგცემთ. ეცა მოვიღოთ ლიმონკები. კაია ლიმონკების რომ მაძლევს მაინც. აუ, ჯიგრები ხართ რა წავედი ახლა მე. თორე შანსი არ იყო მე რამაც რა გადაურჩიო ეხლა უნდა ავწიო აქ მანდაურო, მაგრამ მას ცოტა ლიმონკები მაქვს და როგორ ავწიო? ვახ, ვახ, ვახ! კაი ჩემო ძმაო, დამიწყნარდი. ჩავიკუზოთ. სად არის? ჩავუკვდე ერთი. ავაკივლო. სად არის უნდა ვაწივლო იმენა? მოდი ეხა ნახე, ოი ჭვირველი. ორ წამს სად არის? აი აქ ჩავაგდოთ, სადღაც აი კი რა იქნება. აუ ეს არ არის მგონი იმი. აქ ეს სადა ხარ? შედი. ჩემი კაი შემთხვევით აქ დავაგდე. იმე ერთი კაცი მოუკალი. შემთხვევით აუ არ დაგვიშვენა მათმა. მგონი კეთილი ბანდაა იქ. სად არის? აი სადღაც იქ ვისრულო და თუ იქნებიან, იქნებიან. დაუბრიდე კაცები წინ რაც ყავდათ. იმედია არაფრის არ მეტყვიან. იარაღების ღება არ მინდა. ცოტა ხანი მათხოვეთ ეს და დაგიბრუნებთ. აუ დაერხათ ცოტა ხანი ტყვიებს არ მომცემენ ისინი და რა. მეგობრებო, ეს დაცვები ისევე დააყენეს, მოკლედ ვაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას. მოკლედ და ამას ხო ტყვიები ისე აუ დამერხა. ტყვიები გაუთავდა. ოხ, შემანელის. მოკლედ მეგობრებო, ვაგრძელებთ და ერთი ამბავი მამამცეს და იმენა დამეხმარე სამის მოკლაში, იმიტომ რომ იმდენჯერ დამჭრეს, წაიღეს თო ვინი თქო და ორ წუთს გადავტენოთ, ერთი ამბავი მამამცეს, მეტი არა. ვერ ხდება რა ხდება? აუ გამითავდა ისე სულ დაგვერხა. და რა ვიშოვე? მაგრამ ტყვიები არა აქვს, ჩემი კაი რა ვიშოვე. აი ეს აქ გადავაგდებ. ლიცენზიის თუ რაღაცის გარეშე ამის გაყიდვა არ შეიძლება, დაგვიჭერენ და ვაფშე ჩაგვცომენ ციხეში. ე მესამე სერიაა ხო? ხო, ის ღირსია რამდენჯერ დამჭრა ამან. ეს ამასაც გადავაგდებ მოკლედ და ესეც ველი უნდა გადავაგდო, თორე ამის ხელში თუ დაგვინახეს ლიცენზიის გარეშე ცოტა არხეული გვაქვს, მოკლავენ. ოხ, ჩემ მეგო, ეს რა არის? მოვდიოდი აქ და ეს რა არის? მკვდარია ერთ-ერთი იმითისა ბანდა, მეორეც ისინი არ დამინახონ ფრთხილად. კორებს რა ჭირს? ეხა არ მითხრა რომ ვაიმე, და ჩემი მამაჩემი და ჩემი ძმასა წავიდნენ. ერთი წუთითაც არ უნდა დამეტოვებინა რა. აუ, სად ვეცებო ეხა? აუ, სად ვეცებო? წავიდეთ. უნდა წავიდეთ, სად ვეცებო? ამაზე შუქრი ვეძიო ვეჭველი. არ ვაპატიებ ამას. ცხენი ერთი ცხენი უნდა ვიყიდოთ ჯერ. ერთი ცხენი ვიყიდოთ. აქ ჩავუდოთ ეს. ერთი ცხენი ვიყიდოთ და წავედით. ეს ხო კაია. რავი, წავა ვიყიდოთ. მარა ნელია აშკარად ეს. ეს აშკარად ნელია. ცოტა ჩქარი რამე ვიყიდოთ. ეს ხო ვაფშე ნელია. რამე ჩქარი არა გაყავთ ის რა კაი იყო არად. ეს მგონი ჩქარია. სო წავედი. ესენი გვაქვს, სო შე შემთხვევით გადავაგდე. ხო მეგობრებო, წავედით ეხა ჩქარა. ო, დაჭრილი ვარ მეც, თან სისხლი გავდის ფეხით არივე რა. ახალი ქალაქი დაამატეს მეგობრებო, როგორც გითხარით. მაგ ქალაქში რამე ვერ ვიშოვი ისეთ რამე. კი, იქითკენ არის ახალი ქალაქი. აქ გზა პროსტა არ გაუკეთებიათ, ალბათ გააკეთებენ წესით და რიგით. მაგრამ მას დაამატეს. მოკლედ აქ გზა არ გაუკეთებიათ. ჯერ უფასოა მიცვლა, არაფერი საგზური არ ჭირდება და მერე არ ვიცი უკვე როგორ წავა საქმე და ჭირდება თუ არა. ეს არის ახალი ქალაქი დაამატეს მოკლედ და რა დროს ახალი ქალაქია, დედა, მამა და ძმა სად წავიდნენ? ლოგინი აქვთ დარჩენილი ალბათ. აბა შევიდეთ აქ ამ ახალ ქალაქში, ახალ ქალაქში შევიდეთ. ეს შევიდეთ. მოდი ცხენს აქ დავტოვებ და ვამბავ ამ ღობეზე. რო ოპასნი ცხენებია. აა ეს არ არის ოპასნი, მაგრამ იმან დამტანჯვა მეორე. ეს ხო არ გვიშვებს. ბაზარზე არ ვარ, რომელები გვიშვებენ და რომლები არა. თუ ვიღაც სახლში შევედი, ჩუმად ვაკლებენ რა ვიშვათ. ვაყჩები. ფრთხილად არავინ არ წაგვაწყდეს. ეს სახლი უფასო ხო არ არის? ცოტა ხნით აქ ხო არ გადმოვიდე, დავითრიო რაღაცები და მერე გადავიდე. უფასოა რა მგონია იყვნენ ნაკლებია. რაღაც სახლია ეს. რა არის ეს, რა ქალაქია, რა სახლები აქვთ? ამას ვერ არ მომყიდიან? არა მე არცაა სახლი გუნ. არ ვიცი ვაფშე ეს სახლი ერთ წაკად არ მომყიდიან, ძალიან ძვირიანია კი, მაგრამ ვახჩიბი, ჩავხტი წყალში. რა ხდება იქ? რა ქალაქია დამატებული? უპს. ეს არ გვიშვებენ? ნუ ეხა ალბათ არ არიან გაბრაზებულები, მაგრამ არ ვიცი დაგვიშვებენ თუ არა, რა ხა მაშ ძროხების სახლში შევედი ქონით. ფრთხილად ვიყოთ. ოპა, ბიბლიოთეკა. რა ხდება? რა არის ეს ბიჭო? რა არის დავტყდი ჩქარა თორე ესენი მეც მომკლავენ. ჩქარა ბიჭო დავტყდი. ჩემი ჩქარა. გამხვარდია. ეს ვისია? გადააგდე მამაშორე, ვიღაცისა ვიღე ხელში. გადავაგდებ ეხლა. ჩემი რა არის ეს რა ხდება? ერთმანეთს კლავენ ხალხი ამ ქალაქში. ავედით აქ. აქ რაღაცა სახლია. იქიდან გავხსნათ. ეს რაღა? ეს არა მგონია რამე კაი იყოს. ბიჭი! ნუ ხსნი აქ ყველაფერს, ჩქარა გარეთ. კაით, კაით. ჩემო ძმაო, არ გვინდა შარი გავალ ჩვენ ჩვეულებრივ. სროლის ხმები ისმის. რა ხმები ვახ გამეცალე? რა არის ეს? ანუ რამე არ შეგვიძლია ავიღოთ სანამ ვიმუშაოთ ამ ქალაქში და ფული ავიღოთ. ერთი ხუთი სტაკი მჭირდება ეს რა. ხუთი სტაკი საიდან მოვიტანო ფული, ვინმე ვახ ვახ ჩემი რა ხდება ამ ქალაქში? ფული საიდან ვიშოვო ხუთი სტაკი? ხუთი სტაკი. სადმე ვერ ვაღებ ვერაფერს? ის რა? ლიმონკა ჩუმად. ჩუმად, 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 ჩუმად. ამას ვერ მოვტეხავ აი. ოპა! ვაიმე, კიდე რა ვიშოვ, გოლდენ კუბი ვიშოვე, ფრთხილად არ დამინახო და წამაცლიან თავს. ამებს ვებარავ. ეს. მე ეს რო ვიპარო ვარ დამინახულო და წამაცლიან. წამაცლიან. აქ არაფერი არ დია, წესიერი. ალბათ რამეს რო ვათვალიერებ, რაც პირველად რო ვარ, ალბათ მაგიტომ ათვალიერებინები, თორე სხვებს არ ვაძლევენ ალბათ დათვალიერების უფლებას. რა ქალაქია ესენი? ერთმანეთს ხოცავენ ხალხი ძმა. არ მინდა არაფერი თქვენი იყოს, უბრალოდ ო გოლდენ კუბი რომ აქ რა მაგარია. არაფერი არ მოვიყენო, ხუთი სტაკი უნდა ავაგროვო ეჭველი. რო მერე იარაღის ყიდვა შევძლო. წამო რამე იმას ხო ვერ ვიყიდით. ვიყიდე კი არა და რამე იარაღებს არ ყიდიან, აქ არ მაძლევენ იარაღებს. იმ ბანდა, წითელ ბანდას გადავდგავ. იმენა ისეთ დავმართავ მაგ ბანდას. ეს რაებია? ძვირფასი რამე არ გადავაგდო რაც იყიდება. ის ბანდა უნდა გადავდგა შუაზე იმენა. დამაცადოს მაგ ბანდამ ჯერ. მოდი ეგ რა შევკვდათ ერთად. ფუშკენი ჩავიკურსოთ. ჩავიფრთხილოთ. რო დამინახონ ასენი გადმომდგომენ შუიდან გუნი. შევიაროთ. უი, ნარკოტიკი, ეს ნუ მოტეხო. იქრე 16 წელია წავედით. გონი მომზდებენ, ჩქარას ცხენი, ცხენი. უი, ნარკოტიკი. ჩემი ეს უნდა გავყიდო, ჩქარა ცხენი სადა ხარ? ჩქარა, ჩქარა. ჩქარა, ცხენი, ცხენი. ვაიმე, ჩემი ცხენი მოდი აქ შენ გნახე მე შუაზე გაყოფილი. ვახ, მეგობრებო, დაგვერხა. ცხენი მომიკლის. მორბოდი და ცხენს გაარტყეს ეგრევე. დამერხა. აუ რა, სახლამდე ესე 8 დღე გავა. ვახ, ჩემი. ვახ, აქამდე მოვედი ჯერ მარტო. აი აქამდე და კიდე სახლამდე სად მივალ, აქამდე მარტო 3 დღე დამჭირდა დაახლოებით იქიდან. რა მოვაძვა, აი ჩემი დავიხალე. ეს ბანდა არ შემომიშვებს, იმიტომ რომ რამდენჯერაც ვთხოვე წამაყარეს, თქვენ არ იცით ხო. წამა ამ ბანდასთან მივიდეთ. აუ ამ ბანდასთან არც შანსი არ არის ვერ მივალ. ჩქარა. ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. მეგობრებო, მოვედით აქ, ისე ვაფშე არავის არ შეუნაჩნევია, ვაფშე. ჩიტად კი არ დაუნახევარ, ისე მოვედი აქამდე. რა ხდება, ჩივი? კაი, ესე უნდა გავყიდოთ ეხა. აი მოკლედ ამათ და ამას ამდენ შევიპარებთ. ოპა, საიდან გაქვთ, საიდან შუულებთ ეგ აიდეებს? რა ვიცი, საიდან შეიპარე, პროსტო ეგ მითხარით. უი, ნარკოტიკი ერთი ორი სტაკი და ეგეც სადღაც ეგრე. მოდი ძმაო, ჩემი. ეგრე ვიშოვე. მაგრამ რამდენი სამი ვიშოვი, კაით რა. სამი სტაკი ვიშოვი. საშონელი მაქვს კიდე. ორი სტაკს ვერ მასეცხებთ ძმურში? არა, ჩვენ არავის არ ვნდობით ეგეც. სანამ ვისაც არ დაუბრუნები არ ვნდობ. ძმურში რა, მერე ისევე მოგცემ დაგიბრუნებთ. არა. აუ, არა, კაი, წავედი ამ. ორი სტაკიც მაქვს საშონელი გონი, ხო? ერთი, ორი თუ ხო, ორი სტაკი მაქვს საშონელი. საიდან ვიშოვო ეგ ორი სტაკი? ორ წამს ჩუმად უნდა მოტეხო ამებს, მოტეხო. ჩემი კაი, ფრთხილად. ვაიმე, რა იყო ლიმონკებს აფეთქებენ? საკუთარ სახლში. ოხ, ვაიმე. გამოვასწარი იმას. ვაიმე, რა ხდება? ეხა რა ვქნა მინა ძმა? აუ, ამა ისინი თუ არ გადავდგა, რვაჯერ გამარტყეს ერთი და იგივე ფეხში იმენა. ახ, შენი ფეხი რვაჯერ გამარტყე, ამან მაინც მას ესხოს ფული. გამარჯობათ, გამარჯობათ, ფეხზე რა გჭირთ? რა ვიცი, არაფერი არ შეებჩიოთ. კაი, მოკლედ. რისთვის მოვედი ახლა? ერთი ორ სტაკ ამას ვერ მას მას ორი სტაკი ჩვილოთ ძალიან ბევრია და რა ვიცი. არა, მოგცემ, აი თუ აუცილებლად დაგიბრუნებთ. გეუნებით აუცილებლად დაგიბრუნებთ, პროსტა მას ესხეთ. რავი, გენდობი და თუ არ დააბრუნებთ, რა ვქნა მაშინ. თუ არ დააბრუნებთ, მომკადით ეგრევე როგორცვე თუ არ დაგიბრუნებთ. კაი, რო და როდის დააბრუნებთ, რო მითხრათ? რა ვიცი, როდის გავაბრუნებ, როცა მექნება, ეგრევე მოგიტან. არაფერს არ ვიყიდი, ეგრევე მოგიტანთ, როცა მექნება. კაი? კაი, ვნახოთ და იცოდე, გადევნებთ თუ არ მოიტანთ, ეგრევე კლაოთ იმენა. კაი, კაი, ჯიგარი ხარ მას ესხეთ. კაი. აუ, ჯიგარი ხართ, ორი სტაკი რამდენი მაქვს ეხა? სო, დაერხა იმას გადავდგავ შუაზე, წავედი. ჯიგარი ხარ თქვენ და აბა, კარგად. კაი, კარგად, კაი. კაი, იქ მივალ, სადაც უნდა მივიდე და დაგიბრუნდებით. სო, მოვედით აქ. სო, იმ ბაზას გადავდგავ შუაზე, ისე დაერხათ. შემოვედით. გამარჯობათ. თქვენ რომ მითხარით რაღაც ლიცენზია გინდათ ხუთი სტაკი ეხა ესე ეგაო. როგორ ხდება საქმე ეს სხვა რაღაცა? ხო, მოკლედ. როგორ უნდა ავიღო ეგ ლიცენზია? მოკლედ ხუთ სტაკს გადამიყიდით მოკლედ და მე ერთ ლიცენზიას მოგცემთ, აი ამას. და იმ რომელ ერთ თოფსაც კიდე იმას იყიდით მოკლედ. რომელ იმ ლაკი ტიკეტით, ხო რა რაღაცები ამოგდით მოკლედ და რომელ თოფსაც გინდა ერთს იყიდით ოღონდ. და მერე კიდე და აი ყველაფერი დანარჩენს ყიდვა ყველაფერი შეგეძლებათ აბსოლუტურად მაგას თუ იყიდე, მაგრამ თოფებზე ყველას ცალ-ცალკე უნდა. კაი, მოკლედ ვიყიდი მაგ ლიცენზიას. კაი, მოკლედ. ძმაკაცურში დაგიკლებთ, მოდი ოთხ სტაკს თუ გინდათ. ოთხ სტაკს მომცემთ უბრალოდ, თორე ოთხ სტაკს კი არ დაგიკლებთ. კი, მინდა. კაი, მოკლედ. ეხა ჩემ ხო აიღეთ უკვე, კი ავიღე. ფული ჩადეთ სადმე სეიფში, სადმე აქ ჩაგვიდე ფული ოთხი სტაკი. და ოთხი. სო. კაი, ეხა თუ გინდათ იყიდეთ თოფი და ეგ ლიცენზია უნდა მოგცეთ. რომელი თოფიც გინდათ დააკვირდით ეს ეხა რომელიც გეჭირავთ, ეგ არის ანუ ერთ ტყვიას იცვლის და ძალიან ბევრს აკლებს იმენა საკეიფოდ. ესეც მაგარი თოფია, მაგარი ძალიან და ესეც მაგარი, მოკლედ. ეს ყველაზე ეს რომელიც არის ყველაზე მაგარი თოფი ეგ არის. ანუ ამას ავიღებ თუ შეიძლება. კი შეიძლება, თუ გინდათ იყიდეთ. სო. აუ, ტყვეები არ ტენია მგონი. ხო, ტყვეებიც უნდა იყიდოთ. აი ამის ტყვია რომელია, მოკლედ ეს არ იქნება ეს ქვევითა რომელიც არის ოთხი ის როღის ეგ არის. აი ანუ ერთი ამოიმაღეს ოთხი ცალი, ხო? ერთი აბოიმას ავიღებ, ორ აბოიმას ავიღებ, სამ, ოთხ და ხუთ. და ექვს აბოიმას ავიღებ მოკლედ და სად მოგცეთ ფული? მოკლედ ფული ჩავდე ისევე სეიფში. 1 5 4 8 ხო. კაი, მოკლედ. მოკლედ გადავანაწილე აქა და ესა და всё ტყვეებიც ავიღეთ. კაი, ახლა გადავტენოთ და ო, ვერ ვტენი ბიჭო, რაზე? ხო ამის არის ეს? კი, წესდერიგით მაგის არის და რაზე ვერ ტენით? რავი, არ ვიცი, რა რაზე ტენებ. აბა სხვა ტყვიას ავიღებ და ვცდივ. აი ეს ფერით აიყეტა, ამას ვცდი. აჰა, ეს სათვიანი ყოფილა. აუ, ეს სხვა მიყიდია. კაი, მოიცა. ეს ხო შეიძლება გავიცი რომ. კი, გაისწორეთ. აი ეს სხვა არის. კაი, ეს იყოს. არა პრობლემა მოკლედ. ეს შემთხვევით გავიცი მაგათი. კაი, არა უშუალოდ. აი ესენი ჩაგილაგო და ხელთავიდან ესენი ავიღო, ხო? კი. კაი, ხა ამებს ავიღებ. ხო, თავიდან ხუთი უნდა ავიღო, ხო? კი. 1 2 3 4 5 5. სო, წავედი, აბა თქვენ იცით. აბა კარგად, ე. მოკლედ მეგობრებო, დღესათვის ეს იყო, გამოიწერეთ და დალაიქეთ რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სერია და მე კი შევხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში.